Gazim sakmaot dadzabulidge ras akendeb zeremjigovdi rusuli kompaniya dgesgobit sakartveloshi is aramarto zegs vigrevs aramet aktsiis monatsileebs romebs dgesgobit sakhvrishi ikomebian da dges sakhvrisna chamoviden am khalsat fizikuri sheuratskhoba miaqenes da fizikurat sheexnet ar vitsi rodendis sheileba movitmino kho kito sakhvrisis mindemare territoria kasreti ari ekologiura dabinzureboli elementarulat sheushvan ekspertebi romebits gamoiqleven adamianta mdgomareobas იმიტომ რომ მას შემდეგ რაც იქ ოქროს მოპოვება RMG Gold-მა დაიწყო ეკოლოგიურმა დაავადებებმა იმა და ესეც არ იყო RMG Gold-ს და მიადგა საყდრის მოვითხოვეთ რუკა იმ ტერიტორიისა რა ეკუთვნის RMG Gold-ს და რა არ ეკუთვნის და ავადით იმ თაზე რომელიც არ ეკუთვნის RMG Gold-ს ანუ მათივე მოცემული საბუთებით რუკის მიხედვით იმ თაზე ავადით რომელიც მათ ტერიტორიაში არ შედის ამაზე შეგვეწინა ავდეგენ ანუ იქ იყო სიტყვიერი შეურაცხყოფები რაც მეც მომაყენეს ანუ ბავშვი ხელში ვიხავით ერთი წლის ბავშვი ხელში და მომაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფების საშინელი და ამას მოყვა რა თქმა უნდა პატარა შეხლა შემოხლა მაგრამ არა ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ დაფიქსირებულია კამერებზეც, რომ RMG Gold-ის წარმომადგენელმა დაარტყა ერთ-ერთ ჩვენს ანუ აქტივისტ. ეს არის დაფიქსირებული და ანუ შევედით იმ ტერიტორიაზე, რაც არ ეკუთვნის RMG Gold-ს. უბრალოდ ეს არის ტერიტორია, საიდანაც ძალიან კარგად ჩანს რა სამუშაოები მიდის საყრისზე და იქ გავშარეთ ბანაკი. ეხლა რამდენადაც ვიცი, უბრალოდ მე უკვე მე წამოვედი, იმიტომ რომ ნუ აქაც მინდოდა რომ ყოფილიყავი, გვინდა რომ გადაბანაკება მოახერხოთ იქითკენ და გავმაგდეთ. გვეუბნებოდნენ რომ არ შეხვიდეთ, ხო, მაგრამ ეს ტერიტორია მათ არ ეკუთვნოდათ. მათ არც ისიან რა ეკუთვნით და რა არ ეკუთვნით. არანაირი საბუთი მათ არ გააჩნდათ, ისევ ჩვენ გამოვითხოვეთ RMG Gold-დან, რასაკურველი იქ უფრო დიდი ტერიტორია მოხაზეთ, მაგრამ იმ ტერიტორიაზე შევედით, მაგრამ იქ დაცვამ რა თქმა უნდა არ იცოდა. ეს ტერიტორია იყო, ის ტერიტორია იყო. შემოფარგული არ არის. არანაირი შემოფარგული, ერთი ნიშანი აქვს, ერთი ნიშანი, რომელსაც აი ესე რომ მიხვალ ადგილას, ესე დაგირჭობენ. მერე გადმოხვალ მეორე ადგილას, აქეთ გადმოგიჭებენ. აი ამ ერთი ნიშნი დადის ამ ხელა კომპანიონ უბრალოდ სასაცილოა რა. როდესაც ვიკავებით ერთ-ერთ ბორდს, როდესაც გადავედით ერთ-ერთ ბორდზე, იქ იყო სიტყვიერი შეურაცხყოფა. როდესაც კამერების, ანუ კამერების ან როცა არ იყო მაშინ. როდესაც კამერები მოვიდნენ და რატო იყო სიტყვიერი შეურაცხყოფა ეს, არ იყო და მაშინ ჩვენგანაც მაშინ ვინ შეიკინა იმისი მეტყვი, შევიკინე და ვიღაცა მოვიდა და ხელი დამარხა, ხო, თუ ვერ დავინახე ვინი. არ გიშვებდნენ იქ, რომ ეს არის RMG Gold-ის ტერიტორია, არ გიშვებდნენ, მაგრამ ის ტერიტორია, რაც იყო თვითონ იმათივე მოცემულ რუკაზე, არ იყო მონიშნული და ჩვენ ავდი და დავიკავით ის ტერიტორია, რაც იმათი არ. ამ ადგილს ხრის ახლა როგორც სამოვთქვა თქვენ ტრაქტორი. კი. ანუ იმას რა თქო, თვითონ ამ საყრისზე აჩაღიანის ძეგლის ტერიტორიას უკან ახლიდან ხრის ისე რომ წინიდან არ გამოჩნდეს. ინფორმაცია ჩოლდება. ეს მისთვის არის სიცხვილი და კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ იგი და მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლები ხელს აფარებენ დანაშაულებრივი საქმიანობის დაკავებულ RMG Gold-ის წარმომადგენლებს, რომელსაც არ აქვთ უფლება დღემდე ამ რეალობაში ამ წუთისთვის აწარმოონ სამუშაოები უშუალოდ ძეგლზე. საუბარია საყრისი ყაჩაღიანის ოქროს საბადოზე. ჩვენ ვაპირებთ ისევე როგორც კაროში ყოფი ამ წუთას ადამიანები სხვადასხვა ფორმით აღნიშნულ წინააღმდეგობა გაუწიოთ, რადგანაც არ გვინდა დაუშვათ განადგურება საქართველოსთვის და მსოფლიოსთვის უშუალოესი ძეგლისა.